за сет их онса ро гокс ჩამოკიდებული შემდეგნაირად ჯერზე ორი სხვადასხვა запаთ და რაღაცების გარკვევა მინდა ამ ამოცანაში მაგრამ იმდენად რთული ამოცანა ჩანს ეს რომ გონიჯერ აჯობებს ცოტა უფრო მარტივი ამოცანები გავარჩიოთ ნელ-ნელა მიუძეთ აქამდე და შემდეგ უკვე მართლა შეუდგეთ ამ ამოცანის ამოსხნა ამიტომ მოდი პირველ რიგში გავარჩიოთ შედებით მარტივი ამოცანა სადაც ვიცით რომ ძალიან მძიმე ვაშლთან გვაქვს საქმე რომელიც არის 3 კილოგრამიანი сами килоგრამი არის ამ ვაშლის massa და მაინტერესებს როგორი იქნება დაჭიმულობა აი ამ ძაფის. ესე იგი რაღაცა T დაჭიმულობა ექნება ამ ძაფს, რომლითაც ჩამოკიდებული არის ეს ვაშლი. Ну შეგვიძლია ძაფის ნაცვლად ხუნწი დავარქვა თუ გვინდა, მაგრამ ну მოდი მაინც და ძაფს დაუცხახებ მე. და მოდი გამოვიკვლიოთ რა იქნება დაჭიმულობა აი ამ ძაფის. Ну ყველაზე მარტივ შემთხვევაში, როცა უბრალოდ მოქმედებს ამაზე gravitatsiuli mizidulobis tsala, principshe ai akmoldeb. ზოგკე m jero tsamoqmedebs. ماشინ ertis khriu pirdapir shegizliatkoa logikurad rom kho es dachimulo gaunda udrides, ai am gravitatsiul tsalas ta morcha gatavd. Magram memirchevnia rom formalurad maints gavartchiots aseti martivi amotsanats ki ragats konkretuli gzi tsano konkretuli tsesebis miqhedvit. Davzerot meore kanoni niutonis და მანდიდან გამოვიდეთ, იმიტომ რომ როცა გართულდება ამოცანა, კარგი იქნება რომ უკვე ვიცოდეთ აი ეს ფორმალური გზა. და პირდაპირ რაღაც ლოგიკით მსჯელობით არ წავყვეთ ამოცანას. ასე რომ ზოგადი სახე ნიუტონის მეორე კანონის არის რომ აჩქარება, მსхеულის აჩქარება არის ამ მსхеულზე მოქმედი ჯამური ძალები, ну ჯამური ძალა შეფარდებული ამ მსхеულის mass-s-tan. ახლა ამ შემთხვევაში მხოლოდ y ღერძზე ხდება მოქმედება, ამიტომ უბრალოდ y ღერძზე არსებული აჩქარებას და მოქმედ ძალებს გავითვალისწინებ და რადგან ვხედავ რომ ეს ვაშლი არის ერთადგილას გაჩერებული, ხო არ ვარდება და არსადა რმოძრაობს, გამოდის რომ აჩქარება მისი არის ნული ამ შემთხვევაში. ამიტომ ნული არის აჩქარება მარცხენა მხარეს მარჯვნივ ისემ მაქვს ძალების ჯამი შეფარდებული მასასთან. ორივე მხარეს რომ გავამბროლებ მასაზე დამრჩება რომ ნული უდრის ძალების ჯამს და ძალების ჯამი ამ შემთხვევაში არის მხოლოდ t და mg, ხო t არის მიმართული ზემოთ seqi, modu t-ს თავის ფერს მივცემ. t არის </img> მიმართული ძემოც. ამიტომ დადებითია. ძედა მიმართულება ავირჩიოთ დადებითად. mg არის მიმართული ქვემოთ, ამიტომ mg არის უარყოფითი, seqi -mg და აქედან პირდაპირ გამოგვდის რომ t = udris totally... mg necessary... terms... mg-s. ეს არის ყველაზე მარტივი შემთხვევა და პრინციპში არც კი დაგჭირwebdriver არაფერი ისეთი, ანუ შეგეძლო უბრალოდ ზეპირად გეთქვა რომ ესენი ერთმანეთის სტოლია. მაგრამ არ ამხოლოდ მინდა რომ ასე ფორმალურად ჩავწეროთ ასეთი მარტივი ემოცანაც კი, არამედ მინდა რომ ასე დიაგრამა გავაკეთოთ ზალვის. ანუ მინდა აქ ვაჩვენო რომ ზემოთ მიმართული არის ტ-ზალა და ქვემოთ მიმართული არის მ-ჯ ზალა. შეიძლება ოდრამ განცხოვებული ზომებით დავხატე, მაგრამ თიკარგი ერთნაირი ზომით დავხატავ. მაგრამ ნუ იგულისხმება რომ ესენი ერთმანეთის სტოლია. აი ახლა ამას წვილა დაar ვაკეთებ. ანუ ამ დიაგრამის ნახატვის შინაარსი არის ის რომ ა მარტიოებს 60 ნას. იმის ნაცვლად რომ ნახაზს გადაახატო რაღაცები ზედ, სასურველი არის 1 წერტილში მოათავსო ყველა ვექტორი და ესე ცალკე განაცალკევო ეს წერტილი. რომ უფრო მარტივად აღიქვა რას იდიდებთან გაქვს საქმე. ანუ ახლა მაგალითად, ვთქვათ დაემოთ ამას კიდევ ქვემოთ მომართული 5 ნიუტონი ძალვა. ერთმა იცი ის rato, ვთქვათ, ნუ ვიღაცამ მოખાჭა ქვემოთ. სულ ერთია. 5 ნიუტონიც კიდევ ეხაჭებიან ქვემოთ. მაშინ რა მოხდება? ერთი სწორი ვიცი რომ მარტივად უბრალოდ აი აქ უნდა დავამატო შემიძლია z-და დავუსვა ასე ხაზიან შემიძლია 2n გვერდზე დავხატო ესე 5 ნიუტონი ხო და ჯამურ ძალას რაც შეეხება და ჯამური ძალის გამოსახულება შემოდი ზემოთ აი მას სწავшли და პრინციპში დავწერ ახაც t-mg-s -mg-s და მოდი დავაგზელებ ამ წილადის ხაზს ახლა მას გამოაკლდება თუ მიემატება 5 ნიუტონი გასაინტერესო ну коеმოთ ამ მიმართულეს 5 ნიუტონი, ამიტომ ესეც გამოაგდდება, ესე იგი აქ ექმეკნება -5 ნიუტონი, ამიტომ აქაც 2-ვე მხარეს mg-rom გამოའ roulდება, მექნება -5 ნიუტონი და აქეთ უკვე მექნება +5 ნიუტონი. იმიტომ რომ უბრალოდ ორივე მხარეს დაუმატებ mg-ს და 5 ნიუტონს. და ისედაც ლოგიკური გამოდის, ხო? T-unda ბალანსდება ეს ორივე ძალას. mg-საც და 5 ნიუტონსაც, ამიტომ ამათი ჯამის ტოლი უნდა იყოს. მაგრამ მაინც ისევ და ისევ მე მირჩენია რომ წეროთ აسه ფორმალურად, იმიტომ რომ ისე და ისე გავრთულდება რაღაცები და შემდეგ ესე პირობის შეჯელობა არ იქნება მთлад ყველაზე კარგი გზა. კარგი, თქვათ თქვათ ჯერ ერთი მოდი MJ-საც დავწეროთ ზუსტი მნიშვნელობა პარემ, რატომაც არა. იმიტომ რომ J დაუშვოთ, რომ არის 10, და მასავიცით 3 კილოგრამია, ესე იგი MJ იქნება 3 კილოგრამი. გამროვლებული 10 მეტრ^2-ზე. ნუ რელოდ მეტრი შეფარდებული 제곱იდან. амас დამოტებული 5 ნიუტონი. ეს გამოვა 35 ნიუტონი. ხო? იმიტომ რომ 30+5. ესე იგი, დაჭიმულობის ძალა აქ იქნება 35 ნიუტონი. ახლა რა მოხდება, თუ ზუსტად იგივენაირი მეორე ძაფიც დავამაგრე, ამoaშლს თითქმის იმავე წერტილში. რა მოხდება მაგ შემთხვევაში? მაქსიმალურ შემთხვევაში ერთი ძគ្រ შეიძლება უკვე ზეპირად ისე ვთქვათ რაღაც მაგრამ ცოტა საეჭო არის ამიტომ მოდი მართლა ფორმალურად მივდგეთ დაემატება კიდევ ერთი ტძალა მიმართული ზემოთ ხო ესე იგი რეალურად ორი ტძალა გვექნება ამიტომ აქ მექნება ორჯერ ტ ანუ აქაც მექნება ორჯერ ტ ანუ გამომივა რომ ორჯერ ტ უდრის 35 ნიუტონს ანუ ტ უდრის 35 ნახევარ ნიუტონს ანუ მე 17.5 ნიუტონს, მაგრამ მთელი ანუ უფრო მნიშვნელოვანი ის არის რომ 35 ნახევარს, ესე იგი მე რომ ერთი ზუსტად იმავენאיრი ზაფი, იგივენაირი ზაფი დავამატე, გაანახევრა ამან დაჭიმულობა თვითონ ზაფში, იმიტომ რომ ახლა თვითონ უмკლავდება აი ამ მთელი მოქმედი ძალების ნახევარს და ჯამში მთლიანად უмკლავდება. კარგი ბატონო, მოდი ახლა ოდნავ გავართულოთ ამოცანამ. შემოვიტანოთ კუთხე. თქვა თუ ვიცით რომ აი ახ არის ეს კუთხე 30 გრადუსი. ეს დაფა დაჭერილია 2 ძაფით. ამ ორ ძაფში დაჭიმულობები არის. არ ვიცი ეს დაჭიმულობები რა არის. T1 და T2. ცალე დაჭიმულობა იქნება ამიმართულებით დამიმართულებით, იმიტომ რომ ძაფები কাჩავენ თუ თოკები, ანუ ხوار მიაწობებიან ამ დაფას. და თქვა სიმარტივისთვის ისევ ამ დაფის მასაც იყოს 3 კგ. ნუ რატომაც არა, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. ახლა მოდი ამისი დიაგრამა გავაკეთოთ როგორ იქნება. ჯერ ერთი ზემოთაც ცოტა შეიძლება ამომივარდა თავიდან. რელოროდ აქაც შემეძლო გამແკეთებინა და უნდა გამແკეთებინა კიდე ერთი ესე თი ძალა უბრალო სამართლიანიი იქნება და ეგ, მაგრამ ნუ გადამწყვეტი აღარ იყო. ახლა მოდი აქ გავაკეთოთ დიაგრამა ძალების. რა ძალები მოქმედებენ? ვიცი რომ ამაზე მოდებული არის MJ ძალა, მოდი სხვა ფერი თვითონ. MJ ძალა, ნიმრტული ქმოდთ. ну вот центриდან αρمودდე იმტომ რომ არ მინდა გადაახაზოთ zet და ახლა მოდი ვნახოთ როგორი არის диаграмма მოდი აქეთ გავაკეთებ ესე იგი თქვათ ამ წერტილში ავიღებ ქვემოთ არის m j შემდეგ რა თქმა კუთხით აი ასე დაახლოებით არის t1 და ჰორიზონტალურად მარცხნივ არის t2 აი ახლა საინტერესოა როგორი იქნება ტ1 და ტ2. Ну, ცხადია, ეგრევე ვხვდებით რომ უნდა დაიწყოთ ცალ-ცალკე ღერძებზე ფიქრი, მაგრამ შეიძლება დამობნეველი იყოს, ანუ როგორ უნდა დაიწყო, რომელი ღერძიდან უნდა დაიწყო. Ну, პირველ რიგში, კარგი ამბავი ის არის, რომ ხოლოდ ორი მიმართულება გვაქვს და ამიტომ ერთ-ერთი ღერძით რომ დაიწყებ, თუ აღმოჩნდა რომ დედა და არსად მიყავხარ, მაშინ მეორე უნდა სწადო და მეორე დროს არ დაკარგავ და ენერგიას ამაზე, მაგრამ ერთი კარგი რჩევა ის არის რომ სადაც უკვე რამე მაინციცი? ჯობს ექიდან დაიწყო. მაგალითად, მე ვიცი რომ mg სიმრავლეში არის ზუსტად, ну ზუსტად რა, ანუ ჩვენი ამოსან ისთვის ზუსტად 30 ნიუტონი, ხო? ანუ რაღაც კონკრეტული რიცხვია, იმიტომ რომ m-ი ვიცი და j ვიცი რომ 10 სტოლი არის ჩვენი ამოსან ისთვის. ესე იგი, რადგან y'r-ი ვიცი, მოდიoverline y'r-ზე დავიწყებ რაღაცების გამოკვლევას. ესე იგი, a y-ი ჯერ ფორმალურად დავწეროთ ისე ზოგადი სახე ის იქნება fy-ი შეფარდებული m-თან. ახლა ნახოთ ay-ი უნდა იყოს ნული, ამიტომ პირდაპირ დავწერ ნულს. ანუ ნებისმიერი a უნდა იყოს ნული, იმიტომ რომ ერთადგილას არის ეს დაფა, ხო? გაჩერებული ერთადგილას. ესე იგი ეს ნული ტოლი უნდა იყოს, რა ქومთ ისევ m-ის ზემოთ ჯამური ძალა, რომელიც მოქმედებს y ღერძზე. მოდი ამ ნაწილს ან კიდე დავტოვებ ის, კარგი. ესე იგი ჯამურ ძალას დავწერ უბრალოდ რაც მოქმედებს y ღერძზე. ერთი შეხედევი ვიცი რომ მოქმედებს -mg და მე რომ ხელს რაღაცა უნდა აჩერებდეს ამას. ეხლა თეორია არის აბსოლუტურად აბსოლუტურად ჰორიზონტალური. ასე რომ, მას არანაირი კომპონენტი არ გააჩნია ვერტიკალურ მიმართულებით და შესაბამისად ვერ ითამაშებს როლს აიამ დაფის ვერტიკალური მდგომარეობის შენარჩუნებაში. ამიტომ გამოდის რომ ხოლოდ აიამ ტ1-დან უნდა მქონდეს რაღაცა კომპონენტი, რომელიც აკავებს ამ დაფას. მოდი ეს ტ1 ცოტა კარგად auch dort habe ich komponenten beanat. ესე იგი ვიცი რომ am t1-s ექნება x კომპონენტი და y კომპონენტი. მაგრამ ეგენი რომ ვიპოვოთ მჭირდება კუთხე. ნუ საბედნიეროდ არც ისერთულადაა საქმე, იმიტომ რომ აი აქ თუ დაუკويرდებით, აი ეს მეორე ხაზი რომ გავავლო, ეს გამოდის ორი პარალელური მონაკვეთიან წრפה, ეს გამოდის მაგათი მკვეთი, ამიტომ აი აქ რა კუთხეც მოაქვს, აქაც იგივე კუთხე მექნება, ხო? შიგა ჯვარედენი კუთხებია ესენი. ანუ აქ რომ წარმოვიდგინოთ, მას თავისი კომპონენტები აქვს, აი აქ მექნება იგივე 30° იანი კუთხე. ესე იგი, აი აქ მაქვს 30° იანი კუთხე. მაშინ თუ მაინტერესებს როგორი არის გინდ ვერტიკალური, გინდ ჰორიზონტალური კომპონენტი, უცებ დავუწერ მაგას. ესე იგი, მოდი ამას დავარქვათ ტ1y და ტ1y იქნება. თვითონ ტ1, მოდი მას თავის ფერით დავწერ მაინც. ტ1 გამრავლებული sinus 30°. იმიტომ რომ sinusi იქნება მოპირდაპირე გაყოფილი ჰიპოტენუზაზე, ხო? ესე იგი, ეს გამრავლებული sinus 30°, ანუ ეს იქნება უბრალოდ 1/2. ანუ ეს უდრის t 1-ის ნახევარს. იმიტომ რომ sinus 30° ის არის 1/2. დაoverline მაქე რადგანაც მოიშოროთ და დავთვალოთ x კომპონენტიც, ესე იგი t ა იქს' ტე 1x t1x იქნება t1 გამროვლებული კოსინუს 30° კოსინუს 30° და ეს მოგვცემს t1 გაყოფილი ორზე და გამროვლებული ფესვი 3-ზე. იმედია რომ 30° კოსინუსი არის ფესვი 3/2. ესე იგი, ორივენი აწელი გავარკვიეთ. კაცმარიც შეიძლება არც გამომადგეს, მაგრამ მე მაგალითად ჩვეულებრივ ჩამოვიყალიბე როცა ერთ კომპონენტს პოულობoverline მეორესაც პოულობ, იმედია რომ თუ დამჭirda აქვე მეknieბა დიდი ენერგია მაგას არ მეoxs. ერთს რომ გავალყოთ რა არის, მეორე უბრალოდ როგორც წესი არის აა საპირისპირო არასტორისი თყვა, მაგრამ სინუსი არა და კოსინუსი, ან კოსინუსი არა და სინუსი. ასე რომ მარტივი საკმე რადგანაoverline წერხოლმე მაგას. ამ შემთხვევაში მჭirdება ვერტიკალური კომპონენტი და ვიცი რომ დადებითი მიმართულება იქნება, იმიტომ რომ ზემოთ იქნება მიმართული ფაქტია ეს ზემოთ არის მიმართული. ის არი არ გამიგეთებია, მაგრამ ასე იქნება ერთი კომპონენტი და ასე იქნება მეორე. ესე იგი t1 y დაემთება ამას. ამას პლუს t1y. ახლა ორი მეხარე რომ გავომრავლო m-ზე, მოდი ცოტა ჩამოწევ დაბლა. ორი მეხარე რომ m-ზე გავომრავლო, მარცხნივ შე ნული მექნება, ესე იგი მარცხნივ ნული, მარჯვნივ მექნება -3 კგ გამრავლებული 10 მ²-ზე. ამას დამატებელი მოდი ზუსტად ჩავწეროთ რა არის ტ1y. ეს არის ტ1-ის ნახევარი, რაც, ნუ, არ ვიცი რა არის, ხო, ტ1 მაინტერესებს რა არის. ესე იგი, ტ1-ის ნახევარი. ახლა ამ გამოსახულებიდან უკვე შემიძლია ვიპოვო რა იქნება ტ1. ვიცი რომ ეს ნაკილი არის 30, ნუ, მინუსით ჰგონთ, -30 ნიუტონი. ესე იგი, გამოსახულება მაქვს შემდეგი, რომ e ტ1 გამყופיლი 2-ზე -30 ნიუტონი უძრის ნულს. აქედან გამომდინარე ტ1 გამოდის 30 ნიუტნი მყარეს გადაობა და გამრავლდება 2-ზე 60 ნიუტონი. ახლა ეს ცოტა უცნაურად შეიძლება მოგეჩვენოთ. მოიცა სულ 30 ნიუტონი არის ეს დაფა და 60 ნიუტონს რანაირად მაძლევს ეს ძაფი? ანუ ყველაზე ისეთ კრიტიკულ შემთხვევაში რაღაც რომ ჩამოვკიદો, რა სიმძიმისაც იქნება, აი ეს სხეული იმ სიმძიმის უბრალოდ იმ დაჭიმულობის უნდა იყოს ეს ძაფი, ხო? ანუ მაგდენით უნდა დაიჭიმოს. მაგრამ საქმე ისაა რომ აქ მე ყუთით მაქვს ჩამოკიდებული ეს упросто это цапи кутхэсქმнис, хо, горизонталтан. амიტом холод миси компонентიააკავებს вертикаალურ э гравитаციულ ძალას, მოკლედ вертикаალურ მიმართულებით მოძრაობისგან აკავებს ამ დაფას, ხოლო вертикаალური კომპონენტი. амიტом წლიანი დაჭიმულობა იქნება მეტი. და რაც შეეხება t2-ს, მოდიoverline მეხლა დავწეროთ ისე ვიгиვე ფორმალურობიც. ax რომ უდრის ჯამურ ძალებს x-ზე, მე გავყოფილს m-ზე. ax-ის 0, იმიტომ რომ არ მოძრაობს ეს დაფა. და პრინციპში m-ზე გამრავლებაც बारे გამოვტოვოთ, უბრალოდ დავწეროთ, რომ ჯამური ძალები არის 0 სტოლია, ძალები დაბალანსებულია. და ერთი მხრივ ვიცი რომ ეს იქნება -t2 მარცხნივ მიმართული t2 ძალა და მეორე მხრივ ეს უნდა იყოს და დადებითი, ხო, დადებითი არის პრინციპში, t1-ის დადებითი კომპონენტი x-ის მიმართ, ხო? ანუ x-ის მიმართულებით არის დადებითი მიმართულებით არის მიმართული ამ t1 კომპონენტი, რომელიც ვიპოვეთ. საგი ტე 1x და შემიძლია დავწერო რომ ტე 2 აქენა გამომდინარე პირდაპირ უდრის ტე 1x უდრის ტე 1x ანუ უდრის ტე 1 გაყოფილ ორზე გამრავლებული ფესვის სამზე ტე 1 გავყოფოთ ორზე გამრავლოთ ფესვის სამზე და ტე 1 ვიპოვე 60-ია ხო ესე იგი ეს გამოდის 60 გაყოფილი ორზე გამრავლებული ფესვის სამზე ანუ 30 ფესვის 3 ნიუტონი ესე იგი გამომივიდა რომ ტე 2 ну с сидидит схადი ана сидиде ма интересуებს ახლა მხოლოდ თეორიის თეორიისი didSet არის 30 ფესვის 3 ნიუტონი. უბრალოდ მიმართულება მისი არის მარცხნივ. ესე იგი, რა გამოგეკეთეთ ახლა აქ? ამ ამ ოცანაში, უბრალოდ ორი ღერძი განმიხილეთ, ერთ ღერძზე დაუწერეთ ძალები და მეორე ღერძზე და ერთ-ერთი ძალისთვის მოგვიწია კომპონენტების პოვნა ამ ღერძებზე. ეგ იყო და ეგ. და საბოლოო ჯამში ისევ ორჯერ დაწერილი ნიუტონნის მეორე კანონი არის რაც დაგვეხმარა აქ დაჭიმულობების პოვნაში. და კარგი ბატონო, მოდი ახლა შემდეგ ვიდეოში უკვე შევდგეთ აი ამ ამოსანას.